თბილისში ვერის უბანში სულ რამდენიმე თვე არა 21-ე საჯარო სკოლის თეატრალური სტუდია ვერის თეატრი ამოქმედდა. დაიდგა პირველი სპექტაკლიც გარდერობი და პრემიერამაც წარმატებით ჩაიარა. თუმცა ყველაფერი ბევრად ადრე, დაახლოებით 30 წლის წინ დაიწყო. სკოლაში მოვიდნენ რომ აი თეატრი გაიხსნა ვერაზე. და რა თხოვეს რომ მეც მიუსრულიყავი, უბრალოდ დამეწყო. კი ამ თხოვეს პრინციპში რაღაც მომენტში სავალდებულოდაც კი იყო, რომ უნდა მიუსრულიყავი იმ დღეს რეპეტიციას, თუ რა ქვია. ეგეთწოდებო კასტინგზე მაშინ. დასახტენ რაღაც მახსოვს, რაღაც სხვა სიტყვა იყო. აკრეფაზე. უნდა რომ მივედი ამოვყავი თავი იმ სამყაროში, რომელზეც ბავშვობიდან ოცნებობდი რა. ვერის ბავშვთა თეატრი, ვერის უბრის ბავშვთა თეატრია, ეს ერქვა, საფეხურები დაერქვა. ძალიან მნიშვნელოვანი იყო ის მომენტი, რომ ჩვენ ბავშვები ფაქტიურად ვიყავით ქუჩიდან მისულები. ქუჩიდან მისულები კასტინგზე და აი ამ ბავშვებს შორის იყვნენ ის ჩვენი იგივე ძველი ბიჭებიც, ქუჩის ბიჭებიც. და იმდანად ნიჭიერები იყვნენ და იმდანად სხვანაირები, აბსოლუტურად მე შეიცვალა მათი ცხოვრება, იმიტომ რომ უცებ გახდნენ მსახიობები. ეს იყო გაკვირვება საზოგადოებაშიც, იმიტომ რომ მოვლენა თვითონ ბავშვთა თეატრი იყო ერთადერთი მაშინ საბჭოთა კავშირის სივრცეში, მე არ ვიცი ხო წხვეთში როგორ არის, და რომელიც ფაქტიურად მიდიოდა არა დრამწრის მიმართულებით, არამედ მიდიოდა უკვე ჩოულებრივი აკადემიური სწავლების დონეზე იყო ყველაფერი რა. 22 დეკემბერს შედგა პირველი პრემიერა. ეს იყო ლუდვიგ მე-14, ანუ არ ვინ დაიჯერებს. კი, იყო ეს მელიებზე და ციცილებზე, მაგრამ აზრი ძალიან საინტერესო იდო. ჩვენ ხა სხვათაშორის მასში ცენზურა არსებობდა, რომ ყველა პიესის დადგმა არ შეიძლებოდა და ჩვენმა რეჟისორებმა მოახერხეს ალეკო თეთრაძემ მოახერხა ის, რომ ფაქტიურად ისეთი კომპონენტები შეიტანა პიესაში, რომელიც სხვა დისცენებზე ალბათ კიდე ერიდებოდნენ. ანუ ის პროტესტი რაღაცის წინააღმდეგ, ანუ პიროვნების წინ წამოწევა შეიძლება დავარქვათ ამას. ყველაფერი ძალიან კარგად მიდიოდა რა. ნუ ესე იგი ყვანშლაგები მართლა არ ყოფილა დღე, რო ესე იგი მაყურებელი არ ყოლოდა, არ ქონდა გასაკობრივი ზღვარი, აღარიყო. მოდიოდნენ დიდებიც, მოდიოდნენ პატარებიც, მოდიოდნენ ძალიან ცნობილი რეჟისორები. იყო კიდე ეგეთი აზრი, რომ საფეხურები უნდა გამხდარიყო სწორედ მომარაგებელი უკვე დიდი სცენის. ვერის თეატრის დასი ამერიკის შეერთებულ შტატებში გაემგზავრა. ბავშვების თეატრმა ჩასვლისთანავე ყველას ყურადღება მიიქცია. 15 შტატში სპექტაკლები ჩაატარეს და ფაქტობრივად ყველა წამყვან არხზე გაშუქდა მათ შესახებ. ბოლო სპექტაკლი ვითამაშით მაშინ გრუსთავის თეატრში, მცირეში უკვე, იმიტომ რომ უკვე ვახლოვდებოდით აქ უკვე ალბათ. სხვა ამბიციები ჰქონდა, გვინდოდა ყველა სცენაზე ასვლა, მე რეჟისორობა მინდოდა სულ. და მე გაუბიცა, დაიწყო ომი თბილისის. ეს თეატრი საერთოდ გაიყიდა, დაიშალა. და მინდა ძალიან დიდი წუხილით აღვნიშნო, რომ ყველაფერი აისახა ამ ვერის თეატრის ჩვენს ოცნებაზე, იმიტომ რომ აი ბიჭებიდან ძირითადი დასიდან დაახლოებით რამდენი 5 კაცი არ არის ცოცხალი, ნუ იმიტომ რომ საუკეთესო ნაწილი, საუკეთესო ალბათ მომავალში მსახიობები აღარ აქვს რა, ვეღარ ავიდნენ სცენაზე. ვერის უბნის საბავშვო თეატრი ძველმა დასელებმა აღადგინეს. ჩვენ თეატრი არის, ანუ არ აღვიქვამ უბრალოდ თეატრს და ანუ როგორიც შეიძლება 7 საათზე მოხვდე, რაღაც რეპეტიცია გაიარო და სახში მიხვდე და ანუ ცალკე ურთიერთობა როცა არ გაქვს ადამიანთან, ეგრე არ ვართ. ანუ ოჯახი ვართ მართლა, ყველგან ყოველთვის ერთად ვართ. ერთმანეთს ყველაფერი ვიცით აბსოლუტურად და არ ვიცი იმდენ ოჯახური გარემოა, რომ ყოველთვის მინდა რომ აქ ვიყო. ანუ ძალიან გამიმართლა. ანუ მე პირადად ძალიან გამიმართლა, იმიტომ რომ მამაჩემმა მომიყვანა საერთოდ არ ვიცოდი რა ეს თეატრი დაარსდა, ვერის თეატრი. მამაჩემზე ამესმა და ბავშვობაში რა რაღაცა საფეხურები იყო რაღაც თეატრი, რომელშიც ცელთავის დროს ბავშვობას იქატარებდა. კომპლექსებისგან ესე თავისუფლდებით, ეგეთი მეთოდი გვაქვს უკვე სიმღერებს ვერით. და ცეკვავს სცენაზე და მე უკვე გადავდივარ პიესაზე და
მერე ისე ბოლოს კიდევ რამდენიმე სიმღერას ვიმღერებ და წავალ სახლში. ძალიან ბევრმა აღმოჩინა, რომ მართლა სიმღერა იცის. ძალიან ბევრმა აღმოჩინა, რომ ძალიან კაი მსახიობური ნიჭი აქვს. დღეს ჩვენ ვარსებობთ და დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან მალე არა მარტო ეს უბანი იგრძნობს ამას, არამედ ალბათ ქალაქის დიდი ნაწილიც მიხვდება თუ როგორი აუცილებელია ესეთი ინიციატივები რა. ერთი ხრი კიდევ ის מחარებს, რომ როგორა ვთქვა ახლა, ესო აი არახარ დამოკიდებული ჯობია ესე გაიჭირო რა, მოკლედ და ისე წახვიდე რა, რას იზავ ახლა. ხელოვნება მოითხოვს ხერხს და რაღაცა იქნება რა, ღვთის მადლით რა ისე რა. რა თავარია ბავშვები არიან ანთებულები და ჩვენ უკვე უკან დასახევი გზა აღარა გვაქვს. ამათ უკვე გავყვეთ ბოლომდე. იმედია რომ თეატრში გადავარ, ნემდვილად ერთად გავიზრდებით და მივალთ უკვე ალბათ ცოტა ტრადიციულთან ახლოს, მაგრამ რევოლუციურთან ავანტურისტულ რაღაცა ახალ თეატრს მივიღებთ რა. ამის იმედი მაქვს.